ამის შესახებ ლაპარაკი ცოტა მიჭირს, იმიტომ რომ იმდენად მეჩვენება რომ ყველაფერი ვთქვი სპექტაკლში, ისი თქმაც მინდოდა. რაღაცა ეხა ზედმეტად და ამის იქით რაც ორიგინალურ რას ნამდვილად ვერ ვიტყვი, ერთი რამე ძალიან ზუსტად ვიცი რომ სამყარო იწება შენით და მერტით. ყოველთვის შეკნა შენში. ეს სამყარო არსებობს, შენ ხარ სამყაროს ამ ყოფილი ნაწილი. Შენ თავს უნდა სცემდე პატრონს და შენ თავი ნაგებად ეს მაშინ ყველა შეიძლება. ეს არის ელოცენტრიკული გამოხტომა, ეს არის რაღაცა ისეთი, რომ რაც რა ყოველ შემთხვევაში ჩემ ცხოვრებაში ადამიანის ეს რომელმაც განვლო თავისი, ვთქვათ, ბავშვობა, სიყმე, ათეისტურ წყობაში, ხო? ერთადერთი, რაც ხელ წამოსაკიდი იყო, იყო პატიოსნება, წესიერება და რაღაცნაირი ნორმები. ნეობრივი ნორმები და რელიგიურობა რაღაცნაირად იყო განსხვავებული, რაღაცნაირად გამიჯნული იყო. გავიდა დრო, შემოვიდა ის, რაც უნდა შემოსულიყო, უბრალოდ არსად არ წასულა, მაგრამ რაღაცნაირად გამთლიანდა ის სულიერი სპექტრი ქვეყანაში, წარმოუდგენლად, უბრალოდ სიტყვა, ღირსეული პიროვნების, პატრიარქის, ილია მეორის, ხელში ქვეყანა გახდა ისეთი, როგორც უნდა ყოფილიყო. მაინც მიუხედავად ამისა, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცნაირად თითქოს შემოვიდა უკვე იმაზე საუბარი, რომ ვთქვათ, ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ადრეულად ვეძახით მარტივ სიკეთეს, აი რაღაც რელიგიური მცნება, ადამიანებმა თავის რელიგიურობაშიც შეერ შემთხვევაში სიკეთე ვერ დაინახეს. როდესაც მილაც ხვდება, ღმერთი არ ყვებს მისი სული სუფთა თუ ჭუჭყიან თუ სუფთა. აბიბოზი ხდება. აქ ეხა ეს არ არის კონკრეტულად თქვათ ერთი რელიგიის ბრალი. ეს არის ადამიანის ბრალი. ნებისმიერი რელიგია არსებობს იმისთვის, რომ შეაკავოს ადამიანი ასოციალური საქციელიდან და რაღაცნაირად სიკეთის გზაზე დააყენოს, სოციალურობის გზაზე დააყენოს, გახადოს ის რაღაცნაირად სხვებისთვის ზიანის არ მიმყენებელი ადამიანი. აი, თუ ჭუჭყი არის, ჭუჭყი ცოდვა. რაზე ეს პიესა? ეს პიესა იმაზეა, რომ ჩვენ ყველაფერს, ყველაფერი შეგვიძლია დავარქვათ. ჩვენ შეგვიძლია ჩვენ საკუთარ ბედნიერებას გაშმაგებით ვებრძოლოთ. და როგორ უნდა გავიგო სული სულთან ამ ჭუჭყია? აბა, რა იცი რა. თუ არაფერი დაგიშავებია, სული სულთა გავს. თუ ცუდად იქცეული მაშინ ჭუჭყია. მე ჭუჭყიანი არა ის. ხო. ღმერთი არსებობს? არსებობს. ჩვენ შეიძლება დავმავდეთ იქამდე, რომ აი ის რაზეც გდგევართ ის ფუძე. აი ეს ფუძე მომშალოთ. და რაღაცა კანონზომიერი თუ არაკანონზომიერი შემთხვევითობაა, რომ გადაგვარჩენს. მე ხვდი და ამისთვის უნდა მომადლოდეთ ღმერთს. მუსლიმანი თავისას, ქრისტიანი თავისას. სინამდვილეში ღმერთი ერთი. ღმერთი არსებობს? არსებობს. ნახე. თავზე ხელი გადამის. გადო. იცი რა არის? ეს რო დავიწყეთ მუშაობა ჩვენ ამ პიესაზე, არ უნდა ანუ არ უნდა ვყოფილიყავით მართლა ოთხფეხა ცხოველი, იმიტომ რომ ხო უნდა რაღაც ჩარჩაში უნდა მოქცეულიყავით, უნდა ვყოფილიყავით ძროხა ამერქვა, ჩემ პერსონაჟია ძროხა, ვიღაცა მამალია, ვიღაცა ძაღლია, მაგრამ უნდა ვყოფილიყავით ადამიანური ცხოველები, ხო ხდე? ეს იქნება. ჩარგო, არა ჩარგო, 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 ჩარგო,
ხოლმე მართლა რთული იყო რაღაცა ზღვარი გვეპოვა ამის, რომ აი თუნდაც სიარული, თუნდაც ხასიათი მოგვეცებნა და ну მე პირადად ორ ფეხას, ოთხ ფეხას თუ ყოველას ვაკვირდებოდი ირგვლივ, რაც კი შემხვდებოდა. ძაღლსაც ვაკვირდებოდი და რა ვიცი, კატასაც. ძროხა ვერ ვნახე საწუთად, მაგრამ ვიხსენებდი ხო. და საინტერესო კიდე იმით იყო, რომ ეს არის თან ფეხმძიმედ ძროხა. მე როგორ შეგუებოდა იმ სიტუაციას, მარტო ძროხაზე არ არის თვითონ ჩემი დამოკიდებულება ხონდა ჩანდეს არა. როგორ შეგუებოდა იმ ამბავს, რაც მართლა პიესაში ხდება, რომ ადამიანები კლავენ ჯერ არ დაბადებულ ბავშვს. იმ ბავშვს, რომელსაც ჯერ არ არაფერი დაუშავები, ანუ ცხოველი ხდება ამას და ადამიანები ვერ ხვდებიან. აი ძალიან ესე პირდაპირ არ გვინდოდა გვეთქვა რაღაცა. უნდა ყოფილიყო აი ისეთი ძაფით მოქსოვილი ეს ურთიერთობა, რომ ზუსტად უნდა ყოფილიყო ნათქვამი, არც როგორც ადამიანის ნათქვამი, არც ისე როგორც მართლა ცხოველი მუ რაღაცას გეტყვის. ვიცი ის, რომ ამას მხოლოდ ადამიანების ჩადიან. კლავე ჯერ არ დაბადებულა. ას ხო ჯერ. არაფერი დაუშავა. გამასენდა. ჩემი თვალით გავს რა ნახე. როგორ ხჭობენ წყალში ხომებს? და ვინაკეთებს ამას, კატები? არა. ადამიანები. მე გუშინ იყო ძალიან ისეთი მომენტი, იმგან რომ ანუ როგორც კი მოვიხედე, მართლა ვიღაცას უნდა ვკითხო, რომ კლავენ რატომ მას ხო ჯერ არაფერი დაუშავებია და როგორც კი შევიხედე, ვიღაცა გოგო მომხვდა თვალში და იმას ვუთხარ. ამ გოგომ თავი რო დაღუნა. ნუ მეთქი რა მათქმევინ. ძალიან შემეცოდა. აი ვიგრძენი იმ დროს მაყურებლის ადგილას ჩემი თავი. ეს ხო უკეთ. აი მე ვიტყვე, აი მე აი ამბრა ოპოზიციის ხმა ჩარდები. ის გაუხარდება რომ ნებისმიერი ბავშვი, თუნდაც მეზობლის ბავშვი მოვიდეს ვიღაცამ და წაიყვანოს. ხო ნამდვილად ისეთი მომენტია და უბრალოდ ჩვენ ხვდებით რისთვისაც მოვიდა, თან დანით შემოვიდა, რომელსაც ლესავს და უბრალოდ ჩვენ ვერ ვუშვებთ ჩვენს გონებას, ჩვენს ტვინში, იმიტომ რომ ჩვენი პატრონი ყველაზე ლამაზია, იმიტომ რომ ჩვენი პატრონი ყველაზე კეთილია და როგორ შეიძლება ეს გააკეთო კეთილმა ლამაზმა ღვთისმიერმა ადამიანმა. თუმცა თუ ხდება. მე თვითონ პატრონს ვიყავ სასე. ადრე მე მასიმიერდა ხოლმე. კი, აბა, ყველაფერი ჩემი წაიდა ხოლმე. აი, მადლობ პატრონო. ყველაზე ბედნიერი დღეა ჩემს ცხოვრებაში. მე ამის შესახებ. ჩემ შვილი შვილებს მოუყვებ. ძალიან კარგი ბატონო. აბა შემიცი. გონი რაღაცას უდება ეს შობელ ძაღლი. მე ნახავ სას. მე ნახავ ეს. ბინარეს ნიდოს. ხმერ თორაბელიერია. სპექტაკლში ალბათ ისმის ხშირად კიდეც ის რომ ეს ძალიან ბებერი ცხენია მიტოვებული და გამოუყენებელი. არავის არ ჭირდება უბრალოდ მართლაც ტყუილ უბრალო დაჭმევენ, იმიტომ რომ ძირითადი სარგებელი ამ ცხენისგან არაფერი მოდის რა. ცოტათი გაბოროტებულიც არის და რაღაც ცინიკოსიც არის. ეხლა რამდენად ჩანს ეს, როდესაც მე ვთამაშობ, არ ვიცი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს იდო ძირითადად ხასიათში. ალბათ ცხენია კიდეც, აი, როდესაც ძროხა ამბობს, რომ მე მოკვდები პირველი და ეს ალბათ სადღაც უნდა ბრაზობდეს, რომ რატომ მე ეს არ მომივიდა აზრად. აი, შეიძლება ასეთი ადამიანიც კი იყოს. როდესაც ხედავს, რომ აი იქ უნდა რაღაცა თქვას, რომ დააპიროს, რომ კარგით მე მოკვდები და უცებ მამალი იწყებს, ძაღლი იწყებს, რომ არა, არა, მე მოკვდები, რაღაცა ტირის უწუნებს, რომ აი არ უნდა თავის გაწირო. მე ვიცი რაც უნდა. რაიცი, რაიცი. მაგრამ დაუძახი მომფლა. იდიო, აი ეს.
ცხენი უკვე ეძლევა შესაძლებლობა რომ აი თქვას და თან როგორიც და აი აყვედრის კიდეც რომ აი მე მოკვდებიო რა. არა მიშოს. ეს არ ხომიშია. არა. ეს მიხედვით ეგრეა რომ ეს არის მამალი რომელიც უსმენს რადიოს. მართალია ხა დიდი აზრი აქედან ვერ გამოაქ. მამას ფარა ყოველ შემთხვევაში ნუ ყველასგან განსხვავებით აქ იმის უფლება რომ იაროს გარეთ. რა შეეხება სიმღერას ხო ღერის იმიტომ რომ ყველაფერი მოსმენილი აქვს რადიოში მას. დარია თუ ვარარია დარია თუ ვარარია დარია თუ ვარარია მა გარდა ამისა, იცი ძალიან ბევრი სიტყვა, მაგრამ არის ის ამ სიტყვების ზუსტი მნიშვნელობა. და ყველაზე დიდი ტკივილი მისთვის არის, როდესაც ამ რადიოს აფეთქებენ, ტელევიზორსაც გამოურთავენ, ანუ ხდება რაღაც ვაკუუმში, ანუ მისთვის ეს არის რაღაცა სერიოზული კატასტროფა. რაც შეეხება მამლის ძაღლთან ურთიერთობას, ესეც ის მომენტია, რომ ძაღლი ყველაზე მაგარი ტიპია, ესე ვთქვათ, ამ პერსონაჟებს შორის და მამლსაც თავისთავად უჩნდება სული, რომ იყოს ყოველთვის ძაღლის გვერდით. ამიტომაც მისგან იტანს რაღაც რაღაცეებს. იგივე თუ გინდა პანგურს და იგივე თუ გინდა უწესო საქციელებსაც ის, იმიტომ რომ აქ იმის შანსი, რომ იდგეს ყველაზე ძლიერთან ერთად და იყოს ამ ძლიერის ერთ-ერთი უახლოესი მეგობარი. თვითონ ესეც ის ყოველ შემთხვევაში საბოლოო ჯამში ჩანს, რომ იქ რომ როდესაც უკვე გაქცევა საპირეს მამალი ძაღლი არც კი მიყვება მას, იმიტომ ძაღლმა ნახა უკვე მამალზე უფრო ჭკვიანი. ესა ანგელოზი და აი სუ ესა. ერთი გოგო ვერ დაიცალა. აი ამ მომხდურებს. ჯერ პატრონის ზედა. რაც როცა არის ლაპარაკი რაღაც მსგავსობებს, თუნდაც რაღაც ისეთ თემებზე რაც არის ამ სპეკტაკლში, ხო თავისთავად ალბათ მე მგონი საჭიროა რომ რაღაც თუნდაც ის ადამიანი თითქოს რომ ცხოველებზე უფრო ჭკვიანი ამ შემთხვევაში რაღაც უნდა გააგებინო ალბათ ჩემი აზრით და ეს პროტესტი რაცაც მე ხანდახარ როცა პატრონებს უნდა შემიყებით რაღაც პროტესტ გამოხატავ, ხო ალბათ ერთგვარი პროტესტი არის რა ერთი მკვირო ვთქვი რომ თუნდაც აი მოვიყვანოთ აქეთ მხარეს, უფრო აქეთ აზრუნებით მოგულისყოფ რა, მინდა რომ რაღაც გავაგებინოთ ალბათ ჩემი ამ თუნდაც გამოსაბრნა თქვამი ყეფით ალბათ რაღაც პროტესტი ჩანს ალბათ. რაღაც არ ვეთანხმები პატრონებს იმ გადაწყვეტებებში თუნდაც აი რაც ხდება შემდეგ როდესაც თუნდაც ბავშვის მოშორებაზე არის ლაპარაკი. ამას ალბათ ცხოველები გზნობენ და ამიტომ იქ არის კიდე სცენები, როგორც ალბათ ნახეთ, როცა ყველა ცხოველები რაღაც გავერთიანდები და ვებჯვით აი ამ მსგავსობებს. ეზოს უტარაჯე. შოთა, იცი რუსთაველი. შოთა, შოთა, მოდი, მოდი, მოდი შოთა, მოდი. მოდი გაცე. შოთა. შოთი ცოცხლად ამბავსა. საინტერესოა რა თქმა უნდა. ის ხოლოს თამაშობდი და არა ადამიანს, მაგრამ მაინც ადამიანის სცენაზე ლაპარაკობდა ალბათ ჩემი აზრით ცხოველი და ასე რომ ძალიან საინტერესო იყო მართლა. ამდენად გავაგებინე მაყურებელს და გაიგო ჩემი ეს ნათქვამი, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველანაირად მე ეცადე რომ გასაგებად ამეყეფა. ყველაფერი გასაგები იყო, აბა რა. დასმეფი. ლექსო მოდის. შედრია მე. ასო. აა. აა, ბევეთ. ასიკო. აა. ასასო, აფაფა, შუღა, შუღა.
ვიცით რა, ჩემი აზრით, ჩემი პერსონაჟი ამ შემთხვევაში არის, ნუ 1000 კომპლექსით, ნუ ასე ვთქვათ, გაჟღენთილი რა, ძალიან ბევრი კომპლექსი აქვს, როგორც პიროვნებას, იმიტომ ნუ თავის ცხოვრებაში რაღაცები არ ხდება ეს როგორც საჭიროა რა. ეგე დედი აგვიდან რა, მომდებარ მაგრამ. აი შეძადეთ ქუჩაში გამის და გამოშვიდეთ გულწრფელია. სამი წელია ერთი და იგივე შარტით რო დავიდოდ და შენებას არ მერსიც ხოლავ შუწავ. მამებსა და შვილებს შორის კონფლიქტი, ეს მე მგონი მარადიული თემაა, აბსოლუტურად, ნუ ნებისმიერ დროში ასე, ნუ მამები ცოტა სხვანაირად აზროვნებენ, ვიდრე შვილები, მაგრამ ამ შემთხვევაში, ნუ ვფიქრობ, რომ ეს ჩემი პერსონაჟი ადანაშაულებს მამას თავისი ცხოვრების არასწორად წარმართვისთვის, რა და ეს რა თქმა უნდა ზეგავლენას ახდენს ამ პერსონაჟის ცხოვრებაზეც. აქედან გამომდინარე უჩდება ალბათ პროტესტი რა. Ну, საერთოდ აბა ჩვენ ხო გვეხერხება სხვებზე დაბრალება ყველაზე უკეთესად ადამიანებს. წამებით უნდა მომდეს. წამებით. რა დაგეს? რა დაგეს? და ძრიალებ ჩანჩო ფარაფერი არ გამომდის. ზვიფიქრი ხალხი წავყო ფიქრავს. სამხედროში მოვეწყობით მოსამუშაო. ფული მომწოვეს არ ამაქვს. სიყვარული რომ სიყვარული ელისუფება არ ამაქვს. შენ მათხოვარი ხარ. როცა წავიკითხეთ პირველად პიესა, იქ იყო ნუ ზოგერთების აზრი, რომ აუ, რა ვიცი, არ ჩანს ისეთი და რაღაც თითქოს ხალმოსაჭედი არ არის და რაღაცები, მაგრამ მე დასაწყისშივე მე არ ვიცოდი ვინ უნდა მეთამაშე. ეს ძალიან კარგი ხერხი იყო ამ დროსგან. აბსოლუტურად რომ მოვედი, წავიკითხე და ასე გრძელდებოდა ერთი კვირა. და რო გადავხედე ცხოველებს, ძალიან მომინდა რომელიმე ცხოველი რომ მეთამაშა. მაგრამ შინაგანად ვგრძნობდი რომ მე ცხოველს არ მათამაშებდნენ. ეგრევე მივხვდი რომ დაუშვათ მაროზე უნდა ყოფილიყო რა, ჩემი პერსონაჟი მაროს მათამაშებდნენ და განაწილდა ერთი კვირის შემდეგ და დიდი ის რომ ჩანაფიქრი რომ წავიკითხე და იმ შედეგს ვერ პირიქით იმდენად მწირი მომეჩვენა მარო იქ რატომღაც პირველ წაკითხვის ის რომ და ვიფიქრე კიდევაც რომ მე უნდა ყოფილიყავი მარო რომ პირიქით ახლა რომ სცენაზე გადავედით ბევრი ისეთი დაუშვათ იქ პაუზებია თუ რაღაც რაღაცები ეს უკვე რეჟისორის დამსახურებაა ძირითადად და ყველაფერი შეივსო და რა ვიცი აბა აბიშანდაძის მაგიჩი გუ თბილისში წავიდა უნივერსიტეტში ჩააბარა და დედამისს მომიტყა დაყვანის მძემელი დაყვანის მძემელზე ყავსო ის მაგიჩი თბილისს მოეწონა შენზე ხო სულ გაგიშდებიან ყოველ შემთხვევაში სუსტი ქალი არ არის ძლიერი ქალია რა მერყევის რა მოგახსენო მე ვფიქრობ არ არის მერყევი მაგრამ ყველას გვაქვს რაღაც მომენტი როცა ორჭოფობთ რაღაცას მერყეობთ რაღაცას მაგრამ ამ წუთას რა ხდება ნუ ის რაც მოხდა ქალიშვილს რაც მოუვიდა ცდილობს რაღაც გამოსავალი პოვოს და ის რასაც თვითონ ამ ქალმა ვერ მიაღწია და უცნებობდა ხო უნდა რომ თავის ქალიშვილს მაინც მიაღწევინოს რავი აბა მე რომ გავატარე რა მოვიდა ამოსაც ვერ გავსწრი ქალაქი რომ ქალაქია სულ შვიჯერ ვარ ნამყო შვიჯერ არ ესა ოდიში რვაჯერ მთელი ცხოვრება ისე გავატარე სხვაც კი ამინახოს გვარი კარგად გიშმოყავა ამ მიმდინარეში და კინო რომ კინო აი სიცარა ამ გასაქცევ სოფელში მარტო სერიალის მიშტერები ვარ დღედაბამი ვიქტორია რუკო არ ვიცი როგორი გამოვიდა ჩემი პერსონაჟი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო პირველ რიგში იმიტომ რომ ვერძო უფრო გამოცდილი და ესეთი არტისტები მეთქვენ და არ მინდოდა რომ რაღაცა ნუ ცოტათი მაინც მინდოდა რომ კმაყოფილი ყოფილიყავი თუ ძალიან არა ამიტომ მე ვფიქრობ რომ რაღაც შედგასავით ჩემთვის мамаше зра утхра кого симерле года женетку ара мебеге мегукла шемха ме ромо ара ар вич ме საერთოდ
ამის შემდეგ ყოველი დღე ცვლის მაგას რაღაცებს ნელ-ნელა ეტაპ-ეტაპდა ესე რომ ერთბაშად რაღაცა არ ამგონია მაგრამ ალბათ შემდეგი სპექტაკლისას ან რაღაც ეტაპზე ჩემ ცხოვრებაში აი მე მივხვდები შეიცვალა თუ არა რამე ჯერ ვერ ვქცე ნახოთ მე და დასო ყველაფერი გადაწყვეტია ჯიმში არ ჩაგიგე მიბირები არა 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 თუ საჭირო იქნება აბო გავიკეთე ეო იხუმრა იხუმრა ხო ხო პატარა ხო, აი ყველაზე მთავარი ეგა, როცა მე პირველად წავიკითხე პიესა. იქ აშკარად ჩანს, რომ აი ცხოველებს ფანტასტიკური დატვირთვა აქვს და მსახიობისთვის როლებია ესეთი, რომლიდანაც შეიძლება ფეერვერკი მოაწყო და რაღაცა, ნუ თუ გინდა მსახიობობა, ამ როლებში შეიძლება ყველაფრის გაკეთება. რა ჩემი გმირის ისტორიები რო წავიკითხე რაღაცა მეგონა რომ ძალიან რთული იქნებოდა. აქ უფრო რაღაც ფსიქოლოგიური წიაღსვლები აქვს ჩემთვის, ვიდრე აი ექსცენტრიული რაღაცები, ხო? უფრო რეჟისორთან ერთად საკმაოდ კარგად ვიმუშავეთ, ანუ ძალიან სერიოზულად მივედექით და აბსოლუტურად არ თვლი რომ ჩემი როლი რაღაც როლებთან შედარებით უფრო ისეთია რა ქვედა პლანზე. არა, ყოველას ძალიან ისეთ გამართული სახეები გვაქვს შექმნილი, მე ასე ვთვლი რა. დანარჩენ მაყურებელმა შეაფასოს, მაგრამ თვითონ პროცესი, აი როლის კეთების პროცესი ძალიან საინტერესო იყო. ოხა, ორსულა თუ ჩვენი შვილი? ჩვენი შვილი ცოცულა და ძროხა ცოცულა და რამე? იქა ჩვენა ცოცულა და რამე ხდი რას ამბობ? აბა რამელი ხარ ორსულა? რამელი ხარ ორსულა? რამე ხარი? დაგი ესე იგი, ჩემი გმირი, ჩემი პერსონაჟი არის პატრონი რა, ზოგადად ოჯახის პატრონი, რაღაც სიტუაციის პატრონი, რომელიც ცდილობს რაღაცეები აკონტროლოს და ესე ვთქვათ, ხელში ეჭიროს რა სიტუაცია და მართოს რაღაც პროცესები. ესე რომ მსგავსი ხასიათის როლი არ მითამაშია მე. ჭილაძის პიესაში კი ვითამაშე რაღაც ხელმძღვანელის როლი, მაგრამ აბსოლუტურად განსხვავებული არის ხასიათობრივად რაღაცა განცდებით, აბსოლუტურად განსხვავებული. იქ კიდე აბსოლუტურად სხვა პრობლემა იყო, აქ სხვა პრობლემაზე ვაპარებ. ამდენ ძალიან საინტერესო იყო როგორც მსახიობისთვის სამუშაოთ. როცა იქნება, ხო უხდები? 100 წლის შემდეგ. ოდა, რა დაგიჭერ, ხა? აი, სულ თავმა დაგამოწერა. რა დაუშავე რა? ბიჭო, ელა მაინც და მაინც ჩემი დაბით მოიყავი და ვიღე უ პატრონო, ხა? მე ყურეს ამ პოლიციაში სიმბილი. სენაზე კარგია და ისე მე უნაღოთ ვინ შევა ჯოჯოხეთში და ვინ სამოთხეში მოხდება თვითონ აი რა არის ეცი თვითონა ეს მანგელოზად იქცე ამას ჩემ პერსონაჟს ესეთი ესაა გავლილი ცხოვრება ლოთი და თავს იკლავს ბოლოში სარწმუნოების მიხედვით თავის მოკლა არც ერთი ის არ ამართლებს ხო მაგრამ ეს მაინც აი ანგელოზად აი ეთყობა იმ კარიჭაზე რომ დაუკაკუნა მოინანია რა ლოთი ვარ ჯობია ამ სამყაროში იყო ანგელოზი კი არისო ელემენტარულად კაი საქმე აკეთო რა ანგელოზობა ალბათ ეს არის სხვანაირად კაი საქმეს რო აკეთებ ანგელოზი ხდები არ ვიცი იქით არ ვიცი არ ტრანსში გავსულა ჯეჟირობით არც კლინიკური სიკვდილი გამიწია და 100 წელი შემდეგ თუ ეგ იქნება იქიდან მე მოგწერთ რა მესიჯი როგორია პერსონაჟი როგორ გითხრათ ეხა არის მაყურებლისთვის ძალიან მარტივად მისაღები რა ანუ ის მოვლენები რაც ამ ბოლო პერიოდში განვითარდა საქართველოში ანუ პირდაპირ ლაბარაკობს ამ ყველაფერზე რა არის თან ჟურნალისტი არის თან პიროტექნიკი ანტენებს ამონტაჟებს სოფელში ესე რომ ვთქვათ აი ბატონო აბა აბა ეს ამ დაიმაკეთ მე უნდა დავინა მე პირა რაჭული მოშო აბა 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 აბა
ხსენებებს სახელურ ყოველთვის მაგ ყოფილიყო თავისი ნამუშევრით, მაგრამ მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მაყურებელში იყო რეაქცია. კონკრეტულად ზუსტად მიიღო, მე ასე ვფიქრობდა თვლი მაყურებელმა, აი ეს რეჟისორის ჩანაფიქრი და კონკრეტულ სცენაში რა იყო, როგორ იყო და რისთვის იყო, მაყურებლისთვის ძალიან მარტივად გასაგები იყო რა და ყველა ყოფილი წავიდა სხვადასხვის. ძალიან აურზაური იყო მოლოცვები და აი სხვადასხვის დღეს ქალაქშიც ლაბარაკობენ ამ შეგდარზე რა. მეცალ, რა ვინახო მე? ხე! მოისხა ფოთოლი. აი ბატონო მეცხავი ჭირის. არა სხვადასხვის მე ცოტა ხანი მომიხვდა ისე რომ ვერ გამოვედი სცენაზე მომენატრა სცენა და თან აქ ვიძახდი ხოლმე რომ ნეტა შევიდოდე რაღაცაში მაინც აი სადღაც მაინც და სხვადასხვის ერთ კვირაში შესული ვარ ამ სპექტაკლში ერთი კვირა რაც შევედი და ძალიან ბედნიერი ვარ იმიტომ რომ ხანდახან მომწონს ხოლმე ისეთი როლები რომ აი რაღაცა ალაგ-ალაგ შემოდის მაგრამ რაღაცა საქმე აქვს მე მიხვდი ხოდიში, ხოდიში. პერსონაჟი ამ სპექტაკლში ზედმეტი არაა და პირიქით რაღაცნაირად რაღაც ანსამბლში მეც წერი ვარ და ეს სიამოვნებით ვარ ბედნიერი ამით. თითა ძალიან დიდი მადლობა კიდე ანდრო ბატონ ანდრო ენიქუძეს რომელმაც ძალიან სწორად ამიხსნა რაღაცები, ძალიან ლაკონურად, ძალიან ზუსტად მომწამოცანები და მეც შეძლებდა გვარად მეცადე რომ მაქსიმალურად ეს ყველაფერი რაც მან მითხრა გამეკეთები და განმეხორციელები ეს. გადი რა. აჰა. აი საქმე ვა. ჩემთვის ამ დასთან შეხვედრა არის ყოველთვის ძალიან მართლაც ასახარულო ფაქტი. მე ვთვლი რომ ამ დას რა თქმა უნდა როგორც ასეც რაღაც პატარა პრობლემები აქვს. ოდნავ დაუბალანსებელია ასაკობრივი თვალსაზრისით. იმიტომ რომ რა და რა მარტო ასე ყოველთვის კიმნეული პროცესია ეჭოც უფრო სწაუბა მიდის. ახალგაზრდა ჯერ ბოლომდე არ დაღვინდა, არა და აქ დაღვინდა. უდაოდ ძალიან კარგი არტისტები არიან. რა თქმა უნდა, პატარა პრობლემები არსებობს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს სინამდვილეში ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო დასი. მოსულობ აბსოლუტურად გულწრფელად და მათთან მუშაობა მე მიხარ. ისეა ჭუკა. მარტივად ვფლობ ყოველგვარ იმის გარეშე. არ მიწევს არავისთან ჭიდაობა. ლაპარაკობთ ერთენაზე. ვაზროვნებთ ერთნაირად. ერთნაირად უდგებით იმას, რასაც ქვია პროფესია. იმიტომ რომ ეს სპექტაკლი გაკეთდა პრაქტიკულად დღეში 18 საათიანი რეპეტიციების შედეგად. აქ თუ თანამოაზრე წამოყვება და შეუძლია რა წამოყვეს. დამძიმეში რომ ანუ არა მარტო ნიჭერებაზე ლაპარაკი ძალიან დიჩრომით მოყვარებაზე და იმ რეჟიმზე რომელიც არსებობს ამ თეატრში რომ პროფესიის მიმართ, სპექტაკლის მიმართ აქ განსაკუთრებული დამოკიდებულებაა. ეს შესაძლებელია ბევრი ქართული თეატრისთვის დამერწმუნდით. სიგნის მე. როგორ ეს სიმბლის მერე ბადია.